შეიცანით კაცის ამბავი, რომელიც დაიბადა და მოკვდა ჰალეის კომეტასთან ერთად. 30 ნოემბერს 1835 წლის დაიბადა მარკ ტვენი, ზუსტად იმ დროს, როცა კომეტა პირველად გამოჩნდა ცაზე. ტვენი ამბობდა: მოვკვდები, როცა კომეტა დაბრუნდება. მან ამ მოვლენაში ნიშანი დაინახა დასაწყისისა და დასასრულის. ჰალეის კომეტა ჩნდება დაახლოებით 76 წელიწადში ერთხელ, როგორც იშვიათი, ციური მოვლენა. მან იცოდა, რომ თუ მოესწრო კომეტის დაბრუნება, ეს იქნებოდა მისი ცხოვრების დასასრული. და მართლაც, მარკ ტვენი გარდაიცვალა 21 აპრილს 1910 წლის, იმ დღეს, როცა ჰალეის კომეტა უკან დაბრუნდა. შემთხვევა თუ ზეციური ნიშანი? ეს კითხვაც კი დღეს გულგრილს არ ტოვებს. ზოგისთვის ეს მხოლოდ შემთხვევაა, სხვებისთვის მთელი ცხოვრება, რომელიც კომეტასავით ციმციმებს ჩვენს თვალწინ.